თეატრალური წარმოდგენები, ღია ცის ქვეშა ახლუმები და სხვადასხვა ტიპის შოუ პროგრამები. ჰიდ ბათუმის 2015 ფარგლებში ქუჩის თეატრის დღეები დაიწყო. ახალი კვირეულის პარკი ლედრამერებმა გახსნეს, მათ სტარტი ბულვარის მთავარ შესასვლელთან აიღეს. კოსტუმირებული მსვლელობა კი 1 საათს გაგრძელდა. ზღვისპირა ქალაქის მცხოვრებლებისა და სტუმრების განწყობაზე დღეს უკვე ბოლივუდის მსახიობები იზრუნებენ. ქართული და უცხოური თეატრალური დასების წარმომადგენლები ბულვარის კოლონადებთან საზაფხულო თეატრთან პიეცასა და ძველი ბათუმის ქუჩებში გამართავენ ღონისძიებებს.